ორი სკოლა არის გზაზე დადგმული. სონგური, რუსული, ქართული, სამი სკოლა და ბაღნები რომ გამოდიან, ტვერის ნოსმენ და ბოლო-ბოლო ეს თავრობა არის თუ არ არის გვაცნობთ. Ту аралис ჩვენ შევხვეყავთ ხუთ და ჩვენ გავაკეთებთ. Ан საცხაიდან ოუხვიონ სოფელს აიგზა. Და სოფელში ნუ იქნება ეს ტვერი, ბაღები უკვე ყველა მეორე ბაღი არის ტვერის გამო დავადებული. Состояние одной этой дороги, да? А пыль, ну, это вообще ужас, я не знаю. Я вот тут живу близко у дороги. Ну, невозможно. Вот каждый день вот дождь проходит, он как-то нас спасает. А так, я не знаю, тут вообще невозможно жить.